მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია, ეთერშია გადაცემა იქით ვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკას პეტრედება. დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ საშილოსნოს მიომას შესახებ. იგი ერთ-ერთი ფართოდ გავრცელებული გინეკოლოგიური დაავადება არის, ასე რომ პრობლემა არის ქალებში, რომელიც დაახლოებით 74% არის წარმოდგენილი. ზოგადად, რა არის საშილოსნოს მიომა, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, რა არის მისი მკურნალობის გზები, ამ და სხვა მნიშვნელოვან დეტალებზე ჩვენს კითხვებს გადაცემაში უპასუხებთ სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის ხეის დირექტორი, ექიმი, ანგინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით, ბატონო კობა, მადლობა გიხდით გადაცემაში ჩართვისათვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ბატონო კობა, თავდაპირველად რომ ახსნათ, რა არის საშილოსნოს მიომა? საშილოსნოს მიომა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული გინეკოლოგიური დაავადება. იგი წარმოადგენს საშვილოსნოს კუნთოვანი ქსოვილისაგან განვითარებულ კეთილთვისებიან სიმსივნეს. იგი არის სიმსივნური დაავადება, მაგრამ ხას უსვამ კეთილთვისებიანი სიმსივნე. იგი პრაქტიკულად არ გადაგვარდება კიბოთ, ანუ ავთვისებიან სიმსივნეთ, მაგრამ გააჩნია, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პრობლემას და დისკომფორტს უქმნის ქალებს. მიომას სხვა სახელებსაც, ნუ ხალხში უფრო ხშირად მოიხსენიებენ, როგორც ფიბრომას. მედიცინაში კიდევ სხვა სახელიც აქვს, ლეიომიომა, მაგრამ უფრო გავრცელებული სამედიცინო სახელწოდება არის საშვილოსნოს მიომა. მიოს ნიშნავს კუნს, ომა ნიშნავს სიმსივნეს, ანუ კუნთისგან წარმოქმნილი სიმსივნე. საშვილოსნოს კუნთისაგან, მიომეტრიულისაგან. გასაგებია. რამდენად ხშირი არის, იმიტომ რომ როგორც მეც მოვიძიე, საკმაოდ ხშირია ეს დაავადება და განსაკუთრებით აი რა ასაკში ვლინდება? კი, რა თქმა უნდა, საკმაოდ ხშირია. საკმაოდ კი არა, ერთ-ერთი ყველაზე ხშირია, როგორც აღნიშნე. სხვადასხვა ავტორების მიხედვით, სხვადასხვა კვლევების მიხედვით, 35-40%-დან 70, ზოგიერთი ავტორი კიდევ 80%-საც გვეუბნება. ამიტომ 70-80% ეს ნიშნავს, რომ ქალების ნახევარზე მეც აქვს ეს დაავადება. რა თქმა უნდა, სხვადასხვა გამოვლინებით. გასაგებია. და ასაკი უფრო 30-35 წლის შემდეგ არის. ხდება ხოლმე უფრო პატარა ასაკში, მაგრამ ეს არის გამონაკლისი. ძირითადში 30-35 წლის შემდეგ. გასაგებია. რა სიმპტომები ახასიათებს საშილოსნოს მიომას? აი, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? თავდაპირველად რა სიმპტომი იჩენს ხოლმე თავს? სანამ სიმპტომებზე ვილაპარაკოთ, მე მინდა გითხრათ მიომის კლასიფიკაციას, ანუ როგორი მიომები არსებობს. იმიტომ რომ სიმპტომები დამოკიდებულია იმაზე, თუ სად არის განლაგებული ეს მიომის კვანძი. ესე იგი, მიომის კვანძი შეიძლება იყოს განლაგებული თვითონ მიომეტრიუმის სისქეში, ანუ საშვილოსნოს კედლის სისქეში. ამას უწოდებენ ინტრამურალურ მიომას. შეიძლება იყოს განლაგებული ლორწოვანი გარსის შიგნით, ანუ ღრუში შიგნით შესული საშვილოსნოს ღრუში. ამას უწოდებენ სუბმუკოზურ მიომას და შეიძლება იყოს გარედან საშვილოსნოზე სუბსეროზული მიომა. აი, ამაზეა სუბმუკოზური მიომა, ანუ შიგნით ღრუში, რომელიც არის, და ინტრამურალური, ანუ რომელიც სისქეშია. თუ იგი არის დიდი ზომის, ვლინდება ძირითადში სისხლდება. ანუ რა ხდება? როგორც იცით, ქალებს აქვთ ხო მენსტრუაცია, ხო? ქვეში ერთხელ აქვთ მენსტრუაცია. აი, ეს მენსტრუაცია ხანგრძლივდება მიომის დროს. პირველი სიმპტომი არის, ვთქვათ, 3-4 დღე აქვს, ხო, ვთქვათ, ქალს. გაუხანგრძლივდება, ხდება 5-6-7. ანუ მენსტრუაცია ხანგრძლივდება და ამასთანავე იზრდება დაკარგული სისხლის რაოდენობა. აი ამ სისხლდენებით, მენორაგიებით, ესე ეწოდება მედიცინაში მენსტრუაციასთან დაკავშირებულ სისხლდენას, აი ამით ვლინდება უმრავლეს შემთხვევაში მიომა. მიომას სუბსეროზული მიომა, რომელიც აი გარედან რომ არის, რომელიც შიგნით ღრუში არ არის, შეიძლება ისე იყოს, რომ პრაქტიკულად, თუ ძალიან დიდი ზომის არ არის, პრაქტიკულად უსიმპტომოა. და ეს სიმპტომები გააჩნია მიომის ზომას. პატარა ზომის მიომები
პრაქტიკულად არაფერს არ იწვევენ, სადაც არ უნდა იყოს განლაგებული, დიდი ზომის მიომა უკვე როგორც გითხარი, იწვევს სისხლდენას, იმიტომ რომ საშუალება ვერ იყუჩებს მენსტრუაციის დროს. თუ ეს მიომატოზური კვანძი განლაგებულია შარდის ბუშთან ახლოს, იცით რომ შარდის ბუშტი არის ზედ საშუალოსნოდი, ან თუ აწვება შარდის ბუშს, მაშინ ხშირი შარდვა, შარდის შეუკავებლობა და ესეთი დიზურიული მოვლენები, თუ სხვა ორგანოს წელის ტკივილები იცის, როდესაც დიდი ზომის მიომებია, ყრუ წელის ტკივილები და ასე შემდეგ. ძირითადი არის ტკივილები მუცლის ქვემოარეში, წელის არეში, მაგრამ ყველაზე ხშირი სიმპტომი არის სისხლდენა. აი, უფრო სწორად გახანგრძლივებული მენსტრუაცია. თუ ძალიან დიდია ეს კვანძები და ბევრია კვანძები, შესაძლებელი არა მარტო თვითონ მენსტრუაცია გახანგრძლივდეს, არამედ მენსტრუაციებს შორისაც იყოს სისხლდენა. და აი ამ დიდი რაოდენობის დაკარგული სისხლის ხარჯზე ქალს ემართება ანემია, ანუ სისხლნაკლებობა, ხო? ბევრ სისხლს კარგავს, ვერ ასრებს აღგენას, ხო? ანემიები ემართება, ანემიას კიდევ თავისი სიმპტომები აქვს, ხო? მაგალითად, მალე დაღლა, გულის ფრიალი, ფერფთალობა და ასე შემდეგ. აი ეს არის ძირითადი სიმპტომები მიომის. გასაგებია. და რა არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზი? რა იწვევს ამას, თუ არსებობს ესე კონკრეტულად? არ დღეისათვის დადგენილი დაზუსტებული მიომის გამომწვევი მიზეზები, აი ზუსტად რომ აი ეს იწვევს მიომას, აი როგორ ვთქვა რაღაც ინფექციურ დაავადებას შეგვიძლია ვთქვა რომ აი ეს მიკრობი იწვევს ამ და ამ შემთხვევაში დადგენილი არ არის გამომწვევი მიზეზები. არის დაავადებები, რაღაც პათოლოგიური მდგომარეობები, რომლებიც ხელში ყოფს და რომლების დროსაც ხშირია მიომა, მაგრამ ზუსტად მიზეზი დღეისათვის დადგენილი არ არის. ამათ მუშაობს ბევრი მეცნიერი, ფათაშორის ერთ პერიოდი მეც მაქვს ამასთან დაკავშირებით ნაშრომები, მიომის წარმოქმნასთან დაკავშირებით, ეტიოლოგია და პათოგენეზი, მაგრამ დღეისათვის დადგენილი არ არის. მაგრამ უფრო ხშირად ემართებათ იმ ქალებს, ვისაც აქვთ ჰორმონალური დისბალანსი, ვისაც აქვს საკვერცხების დაავადებები, ვისაც აქვს ხშირი აბორტები, ვისაც აქვს სხვა გინეკოლოგიური დაავადებები, მაგალითად ქრონიკული ანთებები და ასე შემდეგ. აი ესეთ ქალებს და ძირითადად მაინც აი ჰორმონული დარღვევები, ვისაც აქვს ჰორმონალური დაავადებები, აი მათ უფრო ხშირად აქვს მიომა. მაგრამ ზუსტ მიზეზზე, რო ვთქვა, აი ეს არის არასწორი. ასაკებია და გენეტიკური დაავადება რამდენად შეიძლება ჩაითვალოს, ანუ თუ არის გენეტიკასთან კავშირში მსგავსი პრობლემა. მიდრეკილება მიომისადმი შეიძლება იყოს გენეტიკური. მიდრეკილება, ანუ თუ დედას დას ნათესავს ვიღაცას აქვს ეს მიომა, უფრო მეტი შანსია რომ ამ ქალბატონსაც განვითარდეს მიომა. სწორე. ისე რომ ვთქვათ, რომ ეს არის გენეტიკური ცვლილებით განპირობებული, არა. გასაგებია. გენეტიკური კი არსებობს. დიაგნოსტიკის პროცესი როგორია? როგორ ხდება დიაგნოსტიკა? დიაგნოსტიკის პროცესი, ნუ, დღეისათვის საკმაოდ ადვილია. ულტრაბგერითადი არის ულტრაბგერითი გამოთვლა, ანუ ეგრეთ წოდებული ექოსკოპია. ექოსკოპიით ძალიან ადვილია დიდი ზომის მიომის კვანძების დადგენა. და უბრალოდ შემთხვევაში ხდება ექოსკოპია. მაგრამ, ნუ სირეზომი შესაძლებელია რომ ვერ დავინახოთ ექოსკოპი. ნუ ამის გარდა სხვა კომპიუტერული ტომოგრაფია და სხვა უფრო რთული გამოკვლევებითაც შეიძლება დადგენა, მაგრამ ულტრაბგერა, ანუ ექოსკოპი არის ძირითადი დიაგნოსტიკის მეთოდი. გასაგებია. მკურნალობა როგორ მიმდინარეობს, ეს მედიკამენტურია თუ სხვა ტიპის და არის თუ არა ნუ საბოლოოდ განკურნებადი საშოსოს მიომა? მაგრამ მკურნალობა დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ზომის არის მიომა, სად არის განლაგებული და რა სიმპტომებს იწვევს. ხშირად არის ხოლმე საკმაოდ დაახლოებით აი 50% დაავადების არ არის დიდი კვანძები,
არ უშლის, ძალიან არ იწვევს რაღაც განსაკუთრებულ ამ სისხლდენას ან დისკომფორტს, თქვა არაწება შარდის გულს ან ესეთ თუ უსიმპტომოა და მცირე ზომის მიომებია, მაშინ მიომატორული კვანძებია, მაშინ პრაქტიკულად მკურნალობაც არ არის საჭირო. საჭიროა მხოლოდ დინამიკაში დაკვირვება, ხომარი იზრდება, თქვა წელიწადში ორჯერ შესაძლებელია ულტრაბგერით გამოკვლევის ჩატარება, რომ ხომარი იზრდება ეს კვანძი და სხვა არაფერი არ არის საჭირო უსიმპტომო და მცირე ზომის მიომებზე. შედარებით დიდი ზომის მიომებზე, ну, მითუმეტეს თუ იწევს თქვა სისხლდენას ან სხვა რაიმე პრობლემას იწევს, თქვა სხვა ორგანოს აწვება და იწევს კიდევ სხვა სიმპტომებს, მაშინ საჭირო არსებობს, ну, საჭირო აუცილებელი მკურნალობა, მაგრამ გააჩნია ისევ კიდევ გეუბნებით ზომას. პატარა ზომის მიომებზე არსებობს შემოთავაზებული კონსერვატიული მკურნალობის რამდენიმე მეთოდი. არის ჰორმონები მკურნალობენ, ეგრეთ წოდებული ჰესტაგენებით, ანუ ორი ტიპის ჰორმონია ქალის, ხო, ერთ-ერთი ტიპის ჰორმონებით მკურნალობენ აი ამ მიომას. ესტროგენები არ შეიძლება, იმიტომ რომ ესტროგენები უფრო ზრდის. ხო და არის ჰორმონალური მკურნალობა, არის სხვა მკურნალობა, სხვა ნივთიერებები, რომლებიც ასევე იწვევენ მიომის ზომის შემცირებას. და ну ბოლო პერიოდში საკმაოდ ეფექტურია ეს მეთოდები. ამის გარდა არსებობს კიდევ ну ეს შედარებით რთულია და ნაკლებად გამოიყენება საქართველოში, მაგრამ შედიან ბარძახის არტერიიდან საშვილოსნოს არტერიაში და შეყავს სპეციალური ნივთიერება და ხდება იმ მიომის კვანც, იმ სისხლძარღვის ემბოლიზაცია, ანუ დათრომბვა, რომელიც კვებავს მიომის კვანც. და ეს მიომის კვანძი კვება და გაიწოვება. არსებობს კიდევ ლაზერით მკურნალო, ну ეს ჩვენთან საქართველოში ეს მეთოდები საკმაოდ ნაკლებად არის, მაგრამ არსებობს ლაზერით ხდება შიგნით აი მიომატოზური იმ ცოვილის მოწვა. არსებობს კიდევ მოყინვაც, მაგრამ ჩვენთან ყველაზე ხშირად საქართველოში გავრცელებულია ოპერაციული მკურნალობა. კი ბატონო. ამიტომ ну, რაში მდგომარეობს ოპერაციული მკურნალობა? ხდება ყველაზე კარგი მეთოდია კონსერვატიული მიომექტომია, ანუ იმ მიომის კვანძის ამოკვეთა, მხოლოდ კვანძის და საშვილოსნოს შენარჩუნება. იმიტომ რომ შესაძლებელია ქალბატონს შემდგომში უნდა შვილის გაჩენა ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ეს კონსერვატიული მიომექტომია ყველაზე მისახები. შედარებით რთული, რთულია ოპერატიულად ექიმისათვის, მაგრამ ეს არის დაზოგვითი მეთოდი და საშვილოსნოს უტოლებს ქალბატონს, ხო? მაგრამ საუბედუროდ ყოველთვის არ არის შესაძლებელი. ზოგჯერ ისეთ ადგილზეა განლაგებული ეს მიომის კვანძი, რომ რთულია. ან ზოგჯერ იმდენად დიდია, რომ უკვე საშვილოსნო მთლიანად გადაიმდენად ბევრია ეს კვანძები, რომ არის ხოლმე მთლიანად გადაგვარებული საშვილოსნო. ამიტომ ამ დიდი ზომის, ან ძალიან ბევრი მიომატოზური კვანძის არსებობის დროს ხდება საშვილოსნოს ამოკვეთა. ან საშვილოსნოს ყელის დატოვება და სხეულის ამოკვეთა, ან მთლიანად ყელთან ერთად, იმიტომ რომ არსებობს საშვილოსნოს ყელშიც რომ იყოს მიომატოზური კვანძები. ან კიდევ თუ საშვილოსნო ყელზე რაღაცა სხვა დაავადება, რომელიც ასევე ну საჭიროებს ამოკვეთას. ესე იგი, როგორც გითხარით, ხო, კონსერვატიული, ოპერაციული, კონსერვატიული მიომექტომია და საშვილოსნოს ამოკვეთა. ან მხოლოდ სხეულის, ან მთლიანად საშვილოსნოს ყელის ამოკვეთა. ანუ საშვილოსნოს მთლიანი ამოკვეთა. ანუ ეს ჰისტერექტომია ეწოდება მედიცინაში. ანუ შეიძლება ჩაითვალოს ეს უკვე დაგვიანებულ მიმართვად, როდესაც უკვე ამოკვეთა ხდება, აი დაგვიანებულ მიმართვად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მითუმეტეს ახალგაზრდა ასაკში არ არის სასურველი საშვილოსნოს ამოკვეთა. მითუმეტეს მთლიანად. მითუმეტეს შეიძლება ხდება ხოლმე საკვერცხეებთან ერთად ამოკვეთა. სხვათა შორის და დაახლოებით ერთი 30-35 წლის წინ
ჩვენი მეცნიერების მიერ საქართველოსში ჩაჩავას ინსტიტუტში მოხდა ესეთი გამოკვლევა, სადაც შეადარეს სიცოცხლის ხანგრძლივობა იმ ქალების, ვისაც აქვს საშვილოსნო ამოკვეთილი ახალგაზრდა ასაკში და ვისაც არ აქვს ამოკვეთილი. და საკმაოდ დიდი სხვაობა მიცა. ამიტომ სასურველია, რომ თუ ქალს რაღაცა სიმპტომები აღენიშნება, აუცილებლად ეს არის სისხლდენა, ხო, ტკივილები მუცლის ქვემო არეში ან წელის არეში, ყრუ ტკივილები არ აქვს, რაღაც განსაკუთრებული მწვავე ტკივილები. და ამ თუ შირი შარდვა ან შარდის შეუკავებლობა ან ესეთი სიმპტომები თუ არის, ან მით უმეტეს ანემია თუ აღენიშნება, ხო, სისხლდენების შემდგომი, აუცილებლად დროზე უნდა მიაკითხოს ექიმს და თუ შესაძლებელია კონსერვატიულად ჩაიტაროს მკურნალობა. ამასთანავე კიდევ ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ მენოპაუზის შემდეგ, ანუ მენოპაუზა რა არის? როდესაც მენსტრუაციები აღარ აქვს ქალს, ხო, ეგრეთ წოდებული კლიმაქსი, ხო, აი კლიმაქსის შემდეგ, მენოპაუზის შემდეგ მიომატოზური კვანძები მცირდება ზომებში, იმიტომ რომ საკვერცხები აღარ გამოიმუშავებს ჰორმონ ესტროგენებს და იმ ესტროგენების მეშვეობით იზრდება, იმის გავლენით იზრდება მიომატოზური კვანძები. ამიტომ კლიმაქსის პერიოდში, მენოპაუზაში, პოსტმენოპაუზაში, მენსტრუაციის შეწყვეტის შემდეგ მიომატოზური კვანძები მცირდება, ან თუ პატარებია შეიძლება საერთოდაც გაიწვიოს. ამიტომ თუ არის თქვა 40-45 წლის ასაკი უკვე უახლოვდება მენოპაუზას ქალი, სასურველია კონსერვატიული მკურნალობა ჩატარდეს, მივიდეთ იმ მენოპაუზამდე და შემდგომში გაიწოვება და აღარ შეატუხებს და არ დაჭირდება ოპერაციული მკურნალობა. მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გადაწყდეს ინდივიდუალურად. ყველა სიტუაცია როგორც იცით ინდივიდუალურია და ესე რომ უნდა მიმართოს ექიმს. მე ვურჩევდი, რომ წელიწადში ერთხელ ნებისმიერმა ქალმა, თუ არაფერი არ აწუხებს, ორ წელიწადში ერთხელ მაინც ნებისმიერმა ქალმა უნდა ჩაიტაროს ულტრაბგერითი გამოკვლევა, თუნდაც აი ამ მიომის გამოსავლენა. იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ხო, დაახლოებით 70-80%-ამდეა, ესე იგი ყოველი 10 ქალიდან 7 შეიძლება აქვს მიომა. რა თქმა უნდა, უმრავლესობა მცირეა, ეს ძალიან მცირე კვანძებია, შეიძლება რამოდენიმე მილიმეტრი იყოს და არც იაწუხოს და არავითარი სიმპტომი არ გამოიწვიოს, მაგრამ აი გისმენთ კიდევ თუ გაქვთ რაიმე. და აი ბოლოს თქვენ ახალციხეში რამდენად ხშირი არის ამ პრობლემით მომართვა, ესეც რომ გითხათ ორი სიტყვით და დავასრულოთ, რადგან ფაქტობრივად რჩევები და რეკომენდაციები უკვე მოგვეცით, თუ რამე კიდევ სურვილი გექნება შეგიძლიათ დაამატოთ ჩემსა. და შეიძლება შევაჯამოთ გადაწყვეტილებას. ახალციხეში, ხო, როგორც მთლიან ტოპლიოში, იგივენაირად ძალიან არის გავრცელებული, მაგრამ შედარებით ნაკლებად აქცევენ ყურადღებას რატომღაც ქალბატონები აი ამ მცირე გამოვლინებებს, რაღაც ეს ხრუტკივილია თქვა წელის არეში ან რაღაცა იშვიათად, ხო, ან ცოტათი მოიმატა მენსტრუაციის ხანგრძლივობა, თქვა თქონდა 3 დღე, გაუხდა 5 დღე, ცოტათი მოიმატა დაკარგული სისხლის რაოდენობა, ხო, არ აქცევენ, მე რა რო ცოტა გულისპრიალია, ცოტა მალე იღლება, ხო, და უმრავლეს შემთხვევაში, ძალიან დიდ უმრავლესობა შემთხვევებში მოდიან მაშინ ექიმთან, როდესაც უკვე ოპერაციის გარდა პრაქტიკულად აღარაფერი აღარ შეიძლება. ამიტომ ვურჩევდი, რომ აი ამ ყველა ცირე გამოვლინების, ხო, რაღაცა ხშირი შარდვა, რაღაცა ყრუ ტკივილია, შეიძლება ძალიან არაწუხებს, უძლის ქვემო წელის არეში, ან მენსტრუაცია გაუხანძლება, ან მენსტრუაციებს შორის რაღაცა ცირე სისხლოვანი გამონადენია, მიაკითხონ ექიმს, დროზე დადგინდება, ბევრად უფრო ადვილად მოხდება მისი მკურნალობაც, უოპერაციოთ, რა თქმა უნდა, და ყველაფერი იქნება კარგად. კიდევ ერთხელ ერთ რამეს მინდა გაუთქვა ხაზი, რომ მიომა კიბოთ არ გადაგვარდება, პრაქტიკულად არ არის აღწერილი ესეც. და უფრო ხშირად აქვს
კიდევ ერთი რჩევა აი ქალბატონებს, ვისაც აქვს მენსტრუალური ციკლის დარღვევა, ან სასქესო ორგანოების ანთებები, ან ვისაც აქვს ბევრი აბორტები და მშობიარობები, აი სასურველია იმათ ხშირად მიაკითხონ ხოლმე მექიმიან გინეკოლოგს, ვინაიდან ძალიან ხშირია ეს აი ეს დაავადებები ითვლება რისკ ფაქტორად მიომის გამოთავისუფლებას. გასაგები. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონობა დრო რომ გამონახეთ და საინტერესო რჩევები მიეცით ჩვენს მსმენელს. მე კი შევახსენებ მათ რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბრობდით საშულოსნოს მიომას შესახებ, რომელიც მსოფლიოში და მათ შორისაც ქონდა საქართველოში და ჩვენს რეგიონში საკმაოდ გავრცელებული პრობლემა არის ქალებში, როგორც თქვენც აღნიშნეთ, დაახლოებით 70%-ამდეც კი არის გავრცელება ამ პრობლემის. თუ რა არის გადაცემაში საუბრობი, თუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ჩვენს კითხვებს კი პასუხობდა სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის ხის დირექტორი, ასევე ექიმი მიანგენეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მადლობა ბატონობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ და კარგად გზანდებოდეთ. დაგემსიდობებით. მე კი ჩვენს მსმენელს მომდენო ხუთშაბათს ახალ თემასთან ერთად დაუბრუნდები ნახვის.